გამარჯობა, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემო ახსნე, მე მქვია ნეველი და ეს არის ჩემი ტაროლოგიური პროგნოზები. მინდა მადლობა გადაუხადოთ თითოეულ თქვენგანს, ვინც აქტიურობთ ჩემ გვერდზე, მიწევთ კომენტარებს, ეს ჩემთვის ძალიან წამახალისებელი არის და რაც უფრო მეტი აქტიურობა იქნება და მეტი გამომწერი მეყოლებით, ჩემთვის უფრო სტიმული იქნება და ბევრ საინტერესო ვიდეოებს შემოგთავაზებთ. დღევანდელი ჩვენი თემა იქნება, რაზე მიმანიშნებს ჩემ მიერ ნანახი სიზმარი. ცხოვრებაში ყველას გვაქვს მომენტები, როდესაც ნახავთ რაღაც სიზმარს და გგონია რომ ეს სიზმარი ჩვენთვის არის რაღაცის, ასე ვთქვათ, მიმნიშნებელი. და ვერანაირად ვერ პოულობთ ახსნას ამ სიზმრის, მოვიძიებთ ინტერნეტში ზოგად განმარტებებს, მაგრამ ჩვენ სიტუაციას ნამდვილად არ ემთხვევა. თქვენ თუ გაქვთ მსგავსი, ასე ვთქვათ, კითხვები თქვენ სიზმართან დაკავშირებით, ეხლა ეს გაშლა ზუსტად ის მომენტი არის, როდესაც კითხვები გაეცემა თქვენ სიზმარს. თქვენ სიზმრის ახსნას. მაშინ სადამე წარმოიდგენთ სიტუაციას თქვენ სიზმარს, რომელზეც ასე ვთქვათ, გინდათ რომ პასუხები გაიგოთ. 4 ვარიანტი არის მოცემული ჩვენ ვიდეოში. ამ 4-დან რომლისკენაც ასე ვთქვათ, ინტუიციურად გული მიგიწევთ, აირჩევთ იმ ვარიანტს, იფიქრეთ თქვენ სიზმარზე, რომელიც ნახავთ და შესაბამისად მე უკვე თითოეული ვარიანტის მიხედვით ავხსნი თქვენ ნანახ სიზმარს, რის გაფრთხილებას ცდილობს თქვენი ნანახი სიზმარი. ასევე მინდა ვთქვა, რომ ზოგადად ადამიანის დამოკიდებულება სიზმართან დაკავშირებით ყოველთვის სკეპტიკურად არის ხოლმე განწყობილი. უმეტესობას არ სჯერა ეს უბრალოდ სიზმარი არის, უმეტესობა ძალიან ჩათრეული არის ამ საკითხთან დაკავშირებით. რაც შემიძლია ამასთან დაკავშირებით თქვა ეს არის, რომ სიზმრები დიახ არის უმეტეს შემთხვევაში გამაფრთხილებელი, ასევე ზოგიერთ ადამიანს, ვისაც ინტუიციურად ძალიან განვითარებული აქვს მცნობელობა და ასე ვთქვათ, უფრო მეტად ინტუიცია ჩართული აქვს, ამ ადამიანისთვის ხშირად ეს კონკრეტული რაიმე სიზმარი გაფრთხილებაც არის დიახ და ასევე მომავალსაც ჭყალებში რა თქვა იწინასწარ მეტყველებს. მოკლედ მე დავიწყებ პირველი ვარიანტით. პირველი ვარიანტისთვის გავიგოთ მისი კონკრეტული სიზმარი, რაზე მიანიშნებს, რაზე აფრთხილებს. მაშინ სადამე დავიწყოთ პირველი ვარიანტით. პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის რა შემიძლია ვთქვა, ეს არის რომ თქვენ გჭირდებათ ბალანსირება. თითქოს ძალიან გადახლელი ხართ თქვენი ყოველდღიური საქმიანობით, მათ ვინც მუშაობს ამ შემთხვევაში იგულისხმება, რომ თქვენი სიზმარი გეუბნებათ, რომ დრო არის, რომ ცოტა ასე ვთქვათ, პაუზა გააკეთოთ თქვენ ცხოვრებაში, დაისვენოთ და უფრო მეტი გზა გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, უფრო მეტი ნათელი წერტილები შემო, უფრო მეტი სინათლე იქნება თქვენ ცხოვრებაში. რეალურად ის, რაც თქვენ ხლით და ყოველდღიური ცხოვრებისგან, ასე ვთქვათ, გადაღლილი ხართ, მუშაობის პროცესი, აქტიური ჩართული ცხოვრება, ეს თქვენთვის ძალიან დამღლელი არის და ამისკენ მოგიწოდებთ, რომ დრო არის, რომ დაისვენოთ. ხოლო მანდ ვინც არ მუშაობთ და უბრალოდ სახლში ხართ და ასე ვთქვათ, შეიძლება სახლის საქმეებით იყოთ დაკავებული, არ აქვს მნიშვნელობა ეს ქალი იქნება თუ კაცი იქნება, მათ კი მოუწოდებთ, რომ დრო არის, რომ გამოხვიდეთ ასპარეზზე, აქტიურად ჩაერთოთ თქვენ ცხოვრებაში. ბალანსი ნახოთ, ისევე როგორც თქვენ სახლისადმი საქმიანობაში, ასევე კარიერის კუთხითაც, რომ წინ წაიწიოთ. რაიმე სიახლე შემოიტანოთ თქვენ ცხოვრებაში, სადავეები ხელში გიჭირავთ, რეალურად ხართ ძალიან ძლიერი ენერგეტიკის მატარებელი, უფრო მეტად ქალური ენერგეტიკა არის ამ იმაში, ანუ ქალური მხრივ შემიძლია ვთქვა, რომ ინტუიციის მხრივ ძალიან გააქტიურებული აქვს ამ ადამიანის ინტუიცია და შესაბამისად მსგავსი სიზმარი, რომელიც თქვენ ნახეთ და დღეს ვთქვათ გაშინებთ ეს სიზმარი პირველი ვარიანტის წარმომადგენლებს, ისევ და ისევ ეს თქვენი ინტუიციიდან გამომდინარე არის მოსული. ასევე სიყვარულის თემასთან დაკავშირებით, ვინც ფიქრობთ, რომ ეს თქვენი სიზმარი სიყვარულის თემას ეხება და რას მოასწავლებს, სიყვარულთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ იქნება თქვენ ცხოვრებაში რაღაც გამონათებები, ასევე რაღაც მძიმე მომენტები სიყვარულის თემაში, რომელშიც იფიქრებთ, რომ ყველაფერი დამთავრდა, ვეღარანაირ აზრს ვეღარ ხედავთ სიტყვაზე ურთიერთობის გასაგრძელებლად, მაგრამ თქვენ თუ ამას მოინდომებთ, თქვენი სურვილი თუ იქნება, რეალურად ისევე შეგიძლიათ შემოაბრუნოთ თქვენი სიტუაცია და მართოთ თქვენი სიტუაცია. არა მარტო სიყვარულში, ნებისმიერ საქმიანობაში, როგორც თქვენ გჭირდება. წარმოიდგინეთ, რომ ხელში გიჭირავს ბედისწერის წიგნი და კალამი, რომელშიც
თქვენ თვითონ ჩაწერთ და თქვენ თვითონ განსაზღვრავთ რა უნდა იყოს ამ თქვენს ბედისწერაში, როგორ წარიმართება თქვენი ცხოვრება, რა გადაწყვეტილებებს მიიღებთ, ყველა ადამიანს გვაქვს თავისუფალი არჩევანის გაკეთების უფლება, უბრალოდ ისევ და ისევ სანამ რაიმეს გადაწყვეტავთ, თქვენი მიზანდასახულობით და ფიქრებიდან გამომდინარე, უნდა შეინარჩუნოთ ბალანსირება. არის მომენტები, როდესაც ადამიანი ფიქრობს, რომ ეს არის სწორი საქციელი, მაგრამ შემდეგ რაღაც პერიოდის მერე განსაზღვრავს, რომ შეცდომა დაუშვა. ამიტომ, რომ არ ინანოთ თქვენი ქმედებები, რომლებსაც განახორციელებთ ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით, კარტი გეუბნებათ. ასე უხეშად რომ ვთქვათ, სანამ რაიმე გადაწყვეტილებას მიიღებთ, 100-ჯერ გაზომეთ და ერთხელ გაჭერთ, როგორც ესეთი გამოთქმა არის, ზუსტად ეს თქვენზე არის ნათქვამი. ასე რომ გისურვებთ პირველი ვარიანტის წარმომადგენლებს, რომ თქვენ თავში ბალანსირება გეპოვოთ და შეძლოთ ასე ვთქვათ თქვენი თავის კონტროლი და თქვენი თავის ასე ვთქვათ ბოლომდე დამორჩილება, შეცნობა რეალურად როგორიც ხართ და გაიქცევით რეალობას, იქნებით თქვენ თავში ჩაკეტილები, შეგეშინდებათ რაღაც ახლის წამოწყებები, ხოლო მან თვით აქტიურად მუშაობს და გადაღლილი არის სამუშაოსთან დაკავშირებით, ეს კარტი გიჩვენთ, რომ დრო არის, რომ პერიოდები გააკეთოთ ასე ბრჭყალებში, პაუზა, რომლისგანაც დაისვენებთ რაღაც გარკვეული დროის მონაკვეთში, იქამდე სანამ თქვენ გადაწყვეტთ, რომ ეს ნამდვილად უკვე ეს დრო უკვე გავიდა და თქვენ ნამდვილად დასვენების პერიოდი, რასაც მოიწყობთ, უკვე დამთავრდა და უკვე აქტიურად გინდათ, რომ ისევ ჩაერთოთ თქვენ აქტიურ ცხოვრებაში. მადლობა პირველი ვარიანტის წარმომადგენლებს. ასეთი იყო პირველი ვარიანტი, გადავიდეთ მეორე ვარიანტის წარმომადგენლებზე, რა შემიძლია ვთქვა. მეორე ვარიანტის წარმომადგენლები რატომღაც მძიმე სიტუაციაში არიან იმ კუთხით, რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში თითქოს ჩართულები არიან ფიზიკურ, ასე ვთქვათ, დატვირთვაზე, ფიზიკურ შრომაზე. გვერდით ყავთ ვიღაც ადამიანი, რომელთან ერთადაც, ასე ვთქვათ, არანაკლებ შრომობს. ეს ადამიანი მუდმივად თქვენ გვერდში გიდგათ, თქვენთან ერთად გადის იმ მძიმე პერიოდს, ეს იქნება ოჯახური მდგომარეობა, მეგობრული მდგომარეობა თუ უბრალოდ ცხოვრებისეული მდგომარეობა, თქვენთან ერთად გვერდში გიდგათ და ერთ გზას გაუყვებით, ასე ვთქვათ და ამ მძიმე პერიოდს, რომელიც თქვენ ცხოვრებაში ამ მომენტში არის, ერთად გადალახავთ ამ ყველაფერს. ეს სიზმარი იმას გეუბნებათ ასევე, რომ თქვენ ჩაფიქრებული სიზმარი მეორე ვარიანტის წარმომადგენლებს, რომ დრო არის, რომ თუ ერთი მიმართულებით გზა, რომელსაც ამ პერიოდის განმავლობაში თქვენ გადიხართ და ეს თქვენთვის ძალიან მძიმე გზა არის და რეალურად უკვე აღარ შეგიძლიათ ამ სიმძიმის თრევა, შეგიძლიათ რომ უბრალოდ შეცვალოთ გზა. ყოველთვის არის რამდენიმე გზის არჩევანის უფლება, ადამიანი თვითონვე განსაზღვრავს, რომელი გზით წავიდეს, მარჯვნივ იქნება ეს მარცხნივ, პირდაპირ თუ უკან. თქვენ უნდა განსაზღვროთ, თუ ამდენი ხნის განმავლობაში რაღაცას ცდილობთ, ქმედებებში განახორციელებთ ამას, მაგრამ რეალურად არ გამოაქვს არანაირი შედეგი, თქვენ გეუბნებათ ეს კარტი, რომ უკვე დრო არის, რომ შეცვალოთ მიმართულება. ან აირჩიოთ სრულიად სხვა ადამიანი, ვისთან ერთადაც უფრო მეტი პერსპექტივა გექნებათ. მე არ მაქვს აქ საუბარი ოჯახურ ურთიერთობებში, რომ ვინმეს ვისაც ოჯახი ყავს, ანუ შეწყვიტოს ოჯახური ურთიერთობა და რაღაც არა. ეს არის საქმესთან დაკავშირებული, ასე ვთქვათ, საკითხები. ვიღაცა სამუშაოზე, ვიღაცასთან ერთად მუშაობს, სიტყვაზე სამუშაოზე, თუ ხედავ, რომ ადამიანთან ერთად შენი კონკრეტული გაწეული საქმიანობა შედეგის მომღებიანი არ არის, უბრალოდ შეცვალეთ ადამიანთან მიმართება, ან უბრალოდ თვითონ ადამიანი შეცვალეთ, ვისთანაც შეძლებთ უფრო კომფორტულად იგრძნოთ თავი და ვისთანაც მუშაობა უფრო მეტად გაგიადვილდებათ. ისევ და ისევ ეს არის მუშაობასთან დაკავშირებული პრობლემები, რაღაც სირთულეები, საქმეების წამოწყებასთან დაკავშირებით, რაც მუდმივად დაბრკოლება წარმოქმნის, შრომატევადი არის საქმიანობა და კარტი გირჩევთ, რომ თუ ერთი გზით, რომელსაც აქამდე ანხორციელებდით და იმ გზით ვერ მიდიხართ, დროა მოქმედება შეცვალოთ, გადახვიდეთ მეორე გზის ასე თქვენ მეორე გზაზე უნდა გადახვიდეთ და მეორე გზაზე როდესაც გადახვალთ, თქვენ უნდა განსაზღვროთ, სწორი იქნება ეს არჩეული გზა თუ არასწორი იქნება, შემდეგ უკვე სწორად წახვალთ თქვენი არჩევანიდან გამომდინარე. ზოგადად ადამიანი არჩევას რასაც აკეთებს, საბოლოოდ თვითონვე
განსაცხრავს ეს სწორი გააკეთა თუ არ გააკეთა. ამ მომენტისათვის რასაც მე ვხედავ ეს არის რომ თქვენი არჩეული გზა რომლითაც ახლა მოძრაობთ არასწორი არის, ასე ვთქვათ, ძალიან შრომატევადი არის ეს თქვენი გზა და დრო არის რომ შეცვალოთ მიმართულება, გზა, ადამიანები, ვინც თქვენ გარშემო არიან და თავარია სწორი არჩევანი გააკეთოთ. როდესაც სწორ არჩევანს გააკეთებთ და შეცვლით ამ ყველაფერს, თქვენი, ასე ვთქვათ, განწყობილება და ცხოვრება უკეთესობისკენ შეიქმნება. დრო არის რომ იმოქმედოთ. მოქმედება აუცილებელი არის ამისთვის. ცვლილებები უნდა განახორციელოთ თქვენ ცხოვრებაში, არ უნდა იყოთ ასე ვთქვათ დაპაუზებულ მდგომარეობაში, ერთ ადგილას გაყინული და დინებას არ უნდა მიეცდებდეთ თქვენ ცხოვრებაში. ასეთი იყო მეორე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის ეს კარტი. გადავიდეთ მესამე ვარიანტის წარმომადგენლებზე. მესამე ვარიანტის წარმომადგენლებს რაზე მიანიშნებს სიზმარი. მესამე ვარიანტის წარმომადგენლებს სიზმარი მიგანიშნებთ იმაზე, რომ ამ მომენტისათვის ხართ ძალიან ასე ვთქვათ ჩაკეტილ მდგომარეობაში, ემოციურ ფონზე ხართ ძალიან, მოდი ასე ვიტყვი, ძალიან განადგურებული ადამიანი, რომელიც აი უსაზღვროდ დაღლილი არის ერთფეროვნებით, ერთ ადგილზე ჯდომით. უბრალოდ მოლოდინის რეჟიმში რაღაცას ელოდება ეს ადამიანი რეალურად, შეიძლება იყოს სამუშაო, შეიძლება იყოს სიყვარულის თემასთან დაკავშირებით, ასევე შეიძლება ნებისმიერი საკითხი ავიღოთ. უბრალოდ ეს ადამიანი არის ისეთ მდგომარეობაში, როდესაც ილოდება. არანაირ ქმედებას არ განახორციელებს რეალურად რაიმე შეცვალოს თავის ცხოვრებაში, არის ლოდინის რეჟიმში გადასული. ჩვენ კი ვიცით ადამიანი, რომელსაც ეზარება რომ რაიმე შეცვალოს თავის ცხოვრებაში, ან მუშაობა ეზარება, ან ნებისმიერი ქმედება, რომელიც შეიძლება რომ ისი სასიკეთო წარიმართოს და უკეთესობისკენ შეცვალოს თავის ცხოვრება და უბრალოდ ამას არ განახორციელებს, მას ასე ვთქვათ უკეთესობა არც მიეცემა. სამყარო გირჩევთ რომ თვითონ ეს სიზმარი თქვენ რომელიც ნახეთ, ეს სიზმარი გაფრთხილება არის თქვენთვის და გეუბნებათ რომ არ დაიღალეთ ამ სიტუაციაში ყოფნით. კი რთული არის რეალურად რომ შეიძლება იყოს ოჯახური მდგომარეობა, რაღაც ხელი შემშლელი ფაქტორები, რომლებიც შენაბიქრები, რომლებიც თქვენ რეალურად გააქვთ, ვერ ახორციელებთ, უბრალოდ ხელი არ გეწყობათ, მაგრამ სამყარო გეუბნებათ რომ დრო არის რომ გამოფხიზლეთ, გამოხვიდეთ ასე ვთქვათ ძილის რეჟიმიდან, იმ მდგომარეობიდან, რომელიც მუდმივად დასტოპებულ მდგომარეობაში ხართ, არაფრის კეთების სურვილი არ გაქვთ ძალიან ესეთი მელანქოლიური მდგომარეობა, ემოციურ ფონზე ძალიან ასე ვთქვათ არამდგრადი ხართ, ძალიან მერყევი ხართ, რაც არ უნდა წამოიწყოთ ნებისმიერი საქმიანობა, თქვენ თავში არანაირად არ ხართ დარწმუნებული და ფიქრობთ უბრალოდ რომ ერთ დღესაც ასე ვთქვათ ცა განათდება და ციდან ასე ვთქვათ ჩამოვარდება რაღაც ნებისმიერი საკითხი, რაც თქვენ გადარდებთ და იმ საკითხთან დაკავშირებით თავისით მოგვარდება და უბრალოდ შანსი მოგეცემათ რომ ეს განახორციელოთ. ასე კი ნამდვილად არ ხდება. თვითონ ღმერთსაც აქვს ნათქვამი რომ თუ გინდა რომ რაიმეს მიაღწიო, ხელი უნდა გაატოკო. ასე არის, ხელი უნდა გაატოკოს თვითონულად თქვენგანმა, ასე ხელის გატოკებაც ახლა პირდაპირ გაგებითაც შეიძლება ვიგულისხმოთ და უბრალოდ ფსიქოლოგიურადაც უნდა ასე ვთქვათ ჩამოყალიბდეს ეს ადამიანი თავის ცხოვრების რას მოითხოვს, რა სჭირდება თავის ცხოვრებაში რომ შეცვალოს, საერთკენ უნდა რომ თავის ცხოვრება წარმართოს, მუდმივად ესეთ მდგომარეობაში ვერ იქნებით. ის ადამიანები, ვინც დაოჯახებულები არიან, დაოჯახებულთათვის, კაცი იქნება ეს თუ ეს ქალი, კი ფიქრობს რომ რაღაცა შეიძლება თავის ცხოვრებაში, შეიძლება დადგეს მომენტი, რომელიც ასე ვთქვათ happy end-ით დამთავრდეს, მაგრამ რეალურად თქვენ თუ ამ მდგომარეობიდან არ გამოხვალთ და უბრალოდ იქნებით ესე ლოდინის რეჟიმში, არანაირი არაფერი არ შეიძლება თქვენ ცხოვრებაში და თქვენი სიზმარი ეს არის სიგნალი იმის, რომ დრო არის ცვლილებები განახორციელოთ თქვენ ცხოვრებაში. ჩაიდათ აქტიურად, არ იყოთ დეპრესიულ მდგომარეობაში. ადამიანების ფსიქოლოგია ზოგადად ასეთი არის, როგორ ფიქრებსაც ასე ვთქვათ, როგორი ფიქრებიც აქვს, ისეთ ენერგიებს მოიზიდავს თავისკენ. სამყარო და ადამიანი ეს არის მაგნიტი, რომელიც მუდმივად ცვლილებებში არის და მუდმივად ასე ვთქვათ განიცდის ცვალებადობას ენერგიების. თქვენ თუ მუდმივად ასეთ მდგომარეობაში იქნებით, უფრო მეტად დაგროზული იქნებით, უფრო მეტად გადართული იქნებით მელანქოლურ სიტუაციაში და უფრო მეტად ასე ვთქვათ ნეგატიურ ფიქრებს და ემოციებს მოიზიდავთ. გამოდით ამ მდგომარეობიდან, გაიღვიძეთ. ამას მიგანიშნებთ თქვენი სიზმარი. მეტი პოზიტივი, მეტი დადებითი ენერგიები, მეტი გართობა, მეტი ასე ვთქვათ კონტაქტები ადამიანებთან, რაც შეიძლება მეტი კონტაქტი დაამყარეთ,
იყავით აქტიურად ჩართული სხვადასხვა საქმიანობებში, ანუ იქნებით ჩაკეტილ მდგომარეობაში, გააქვთ კი მომენტები, როდესაც ფიქრობთ, რომ ვერავის ვერ იტანთ, არავის დანახვა არ გინდათ, ადამიანები არ გჭირდებათ, მაგრამ თქვენ თუ ასე გააგრძელებთ რეალურად ცხოვრებას, უფრო მეტად თქვათ კოშმარულ სიზმრებს ნახავთ და უფრო მეტ გაფრთხილებას მოგცემთ თქვენი სიზმრები, მაგრამ როდისმე უკვე დაიღლება ეს თქვენი არაცნობიერიც, თქვენი ინტუიციაც, რომელიც გაგაჩნიათ და მიგანიშნებთ, რომ უკვე დროა გამოფხიზეთ და სიგნალს გაძლევთ, ადრე თუ გვიან ნამდვილად დაიღლება თქვენი ამ სიტუაციით და უბრალოდ გაჩერდება. და ასე გააგრძელებთ თქვენ ცხოვრებას, თუ რეალურად არაფერს არ შეცვლით. თქვენ თუ მზად ხართ, თუ ასე იყოთ მთელი ცხოვრება ერთ ადგილზე დასტოპებული, მოწყენილი, არაფრის კეთების სურვილის მქონე, მაშინ კი ბატონო, თქვენი არჩევანი არის, ადამიანის არჩევანი, თავისი ფიქრების, ქმედებების თუ რაღაც თვითონვე განსაზღვრავს. სამომავლოდ, აი ამ ქმედებას როგორშიც ახლა ხართ, ძალიან ინანებთ და იტყვით, რომ ცდებოდი, როდესაც ასე ვიყავი, ან რატომ დავკარგე ჩემი ცხოვრების საუკეთესო წლები. გამოფხიზლით, ისევ და ისე მესამე ვარიანტის წარმომადგენლები ვინც აირჩიეთ. გადავიდეთ მეოთხე ვარიანტზე. მეოთხე ვარიანტზე რა შემიძლია თქვა? მეოთხე ვარიანტთან დაკავშირებით თავისი სიზმარი, რაც ნახეთ, ეს გამომდინარეობს თქვენ ფინანსებთან დაკავშირებით. ვიღაცას ადარდებს თავისი მატერიალური მდგომარეობა, რაღაც საქმეში თითქოს ფული აქვს ჩადებული და ამასთან დაკავშირებით ძალიან ფიქრობს, ან უბრალოდ ფული აქვს გასესხებული და ფიქრობს, რომ როდისთვის დამიბრუნდება, ან საერთოდ დამიბრუნდება თუ არა ამ საკითხთან დაკავშირებით, თავის თავში წარმოქმნის რაღაცაზე თქვათ ილუზიებს ეს მეოთხე ვარიანტის წარმომადგენლები თითქოს ასე თქვათ რაღაც დასახული მიზნები აქვს. რეალურად ამ მიზნებს არ ახორციელებს, გაყინული არის ერთ ადგილზე და უბრალოდ ფანტაზიებში არის. წარმოიდგინეთ ეს მხატვარი, რომელიც ქმნის შედევრს, ასევე ხართ თქვენც. რეალურად თქვენ შედევრს ქმნით თქვენ ფიქრებში, ძალიან კარგი ფიქრები გაქვთ, მაგრამ იმის განსახორციელებლად, რომ რაიმე გააკეთოთ, არაფერი არ გინდათ, რომ რეალურად გააკეთოთ. ერთ ადგილზე ხართ დასტოპებული და უბრალოდ ფანტაზიებში ხართ, დაცულად ფანტაზიების უსაზღვრო მდინარეში. თქვენი სიზმარი კი მინიშნებელი არის სიგნალი იმის, რომ გამოხვიდეთ ფანტაზიებიდან, თქვენი სურვილები მოიყვანოთ სისრულეში, ფინანსური კუთხით ამ სურვილებს, როდესაც თქვენ უკვე განახორციელებთ თქვენ ჩანაფიქრებს, რომლებიც რეალურად გაგაჩნიათ, ძალიან წარმატების მომტანი იქნება, ძალიან დადებითი კარტი არის ეს და ასე თქვათ დიდი ცვლილებები იქნება ფინანსური კუთხით, ასევე იქნება დიდი ალბათობით რაღაც უძრავი ქონებასთან დაკავშირებული საკითხები, რომლებიც მალე თქვენ ასე თქვათ ხელში გადმოვა და ასე თქვათ თქვენ საზიკეთო წარიმართება ეს სიტუაციები, რაღაც ქონებასაც მიიღეთ ასეთი შთაბეჭდილება მრჩება მე და ძალიან დადებითი კარტი არის. უბრალოდ ეს რეალურად ფიქრები, რაც გაგაჩნიათ თქვენ ფინანსებთან დაკავშირებით, ან უბრალოდ სამუშაოსთან დაკავშირებით, რომლებიც ასე ვთქვათ, მოვალეობა არის ეს თქვენი ერთგვარი, რომ ეს ფიქრები, რაც გაქვთ რეალურად, უნდა განახორციელოთ ფინანსებთან დაკავშირებით. არ უნდა შეგეშინდეთ, ან თუნდაც სიყვარულის თემაში, არ უნდა შეგეშინდეთ პირველი ნაბიჯის გადადგმა, არ უნდა თქვათ, რომ ეს რო განვახორციელო, არ გამომივა, უბრალოდ ამის შიში მაქვს. რეალურად ადამიანების ფსიქოლოგიაც ასეთი არის. სანამ რაიმე ნაბიჯს არ გადადგავს, იქამდე ყოველთვის აქვს შიშები, არ გაუმართლებელობა, ასე ვთქვათ, შიში იმისა, რომ არაფერი არ გამოუვა, რაღაც კრახით დამთავრდება კონკრეტული სიტუაცია, თქვენი სიზმარი კი გეუბნევათ, გამოდით, ასე ვთქვათ, ფანტაზიიდან, ფანტაზიის ფიქრებიდან, რეალობაში ჩადეთ ეს თქვენი საქმიანობა, სისრულეში მოიყვანეთ, რასაც ფიქრებში ახორციელებთ ამ ყველაფერს და შემდეგ უკვე ყველაფერი წარმატებულად იქნება, ნუ გექნებათ მოეყეობა თქვენ საკუთარ თავთან დაკავშირებით. ძალიან ასეთი კარგი შემდგარი კარტი არის მატერიალური თვალსაზრისით და თუ განახორციელებთ ამ ყველაფერ თქვენ ფიქრებს, რაც რეალურად გაქვთ, მაშინ წარმატების მომტანი იქნება თქვენთვის ნამდვილად. ასეთი იყო მეოთხე ვარიანტის წარმომადგენლები. პრინციპში არც ერთი ვარიანტი არ იყო ცუდი, ერთადერთი მესამე ვარიანტზე შემიძლია თქვა, რომ თუ ადამიანს არ უნდა რომ მთელი ცხოვრება ასე ერთ ადგილზე იყოს დასტოპებული, ამისთვის აუცილებელი არის რომ იმოძრაოს.
ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. მადლობა თითოეულ თქვენგანს ყურადღებისთვის, ვინც მიყურებდით. ასევე მინდა გითხრათ, რომ ვიდეოს დაბლა არის მოცემული Facebook-ის გვერდი, შეგიძლიათ გადახვიდეთ, ვისაც პირადი კონსულტაციები გჭირდებათ, მომწეროთ პირადი კონსულტაციებისთვის. ასევე უბრალოდ შეგიძლიათ გადახვიდეთ გვერდზე, მოიწონოთ Facebook-ის გვერდი და მუდმივად ამოგიხდებთ თქვენთვის საინტერესო სიახლეებს. გისურვებთ წარმატებას, ბედნიერებას, ყველაფერს საუკეთესოს. გახსოვდეთ, ადამიანი როგორი ფიქრებითაც მოძრაობს, ისეთ ფიქრებს და ასე თქვით, ისეთ ენერგიებს მიიზიდავს თავისკენ. ადამიანი ესე თქვარი ინსტრუმენტი არის სამყაროსი, რომლებიც მუდმივად ცვალებადობაში არის ენერგიების. ერთი ენერგია შედის ადამიანში, მეორე ენერგია გადის, ცვლის პროცესში არის მუდმივად. კიდევ და კიდევ გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს, დაგემშვიდობებით, ნახვამდის.